დებატებს ნაძალადევის 19 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებთან. წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს ზაზაგაბუნია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, თემურ მაისურაძე ეროვნული ფორუმი, რამაზ გრიგალაშვილი თავისუფალი დემოკრატები, გია კორკოტაშვილი საარჩევნო ბლოკი თოფაძე მრეწველები, ჩვენი სამშობლო. ასევე შევთავაზეთ გადაცემაში მონაწილეობა ნაციონალური მოძრაობის და ლეიბორისტული პარტიის კანდიდატებს, თუმცა მათ გადაცემაში მონაწილეობა არ მიიღეს, ამიტომ დებატებთ ისინი, ვინც ვართ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველ კითხვას დავსვა მაინც უფრო ზოგადს და ყველას ორი წუთი დაახლოებით ამ კითხვაზე პასუხისთვის. ბატონო სასა, თქვენ კითხავთ პირველ რიგში, როგორ მიმდინარეობს წინა საარჩევნო კამპანია? თქვენ იყავით გამგებელი და დღეს ხართ უკვე მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი. ის რომ გამგებელი იყავით ხელს გიშლით ამ კამპანიაში თუ პირიქით? ერთობში მოგესალმებით, ყველაზე მადლობა ზიხთით მოწვევისთვის. მიესალმები მეგობრებს, კონკურენტებს, ოპონენტებს საარჩევნო კამპანიის მსვლელობისას. დიახ, გახდით გამგებელი და საკმაოდ ნაყოფიერი და პროდუქტიული ორი წელი გავატარე ნაძალადევის რაიონში, შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც წლების განმავლობაში არ ხორციელდებოდა მთლიანად ნაძალადევში, მათ შორის თემკაზე, ამ პროექტების განხორციელების შესაძლებლობა მომეცა, როგორც ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, ისე სოციალური თვალსაზრისით, ასევე მთელი რიგი მიმართულებებით, რომელიც ეხება თქვათ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებით, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, ახლის შენებას და რაც თავარია, მე მქონდა ძალიან აქტიური და ახლო კომუნიკაცია ხალხთან, ნაძალადევის რაიონის მოსახლეობასთან, მათ შორის თემქელებთან და სანზონელებთან, ანუ 19 ოლქი, რასაც აერთიანებს იმ ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებთან, ამიტომ ჩემთვის ეს არის სასკოთ არასიახლე. ორგანულად გადაერთეთ საარჩევნო კამპანიაში გამგებლობით? დიახ, მე საარჩევნო კამპანიისას არ მისულარ ამ ადამიანებთან, მე მათთან მივდიოდი ცალკეული მათთვის საჭირო პრობლემური საკითხების გადასაჭრაზე ვერ გამგებელი და ახლა მე მათ მხარდაჭერას, ასე ვთქვათ, ველი იმისთვის, რომ პარლამენტარის მანდატის უფრო ფართო შესაძლებლობების გამოყენებით უფრო მეტი მოვაგვაროთ, უდი ადგილობრივი საკითხებია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 200,000 კვადრატზე დავაგეთ ასფალტი და დაახლოებით 100 მისამართზე მოაწესეთ საგზაო ინფრასტრუქტურა, მიუხედავად იმისა, რომ დავიწყეთ ბაღების მშენებლობა, 60,000-მდე ადამიანმა მიიღო სხვადასხვა ტიპის სოციალური დახმარება, 500-მდე კორპუსში საცხოვრებელი გარემო, გაუმჯობესეთ მოქალაქეებს და 35-მდე სტადიონი აუშენეთ, სკვერები, ავტოსადგომათმცველი სკვერები, ძველი ფუნქცია დაუბრუნეთ ადამიანებს, იქ დასვენების შესაძლებლობა აქვს. ამასთან ერთად ეს არის ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხი, ბუნებრივია, არის უფრო გლობალური თემები, როგორიც არის მაგალითად დასაქმების საკითხები, როგორც არის თემქის სანზონის ეკონომიკური პოტენციალის გამოყენება, რომელიც მას აქვს და წლების განმავლობაში იყო, ასე ვთქვათ, ეს ეკონომიკური ეფექტი ნულის ტოლი და ჩვენ გვინდა გავაღვიძოთ ეს ეკონომიკური ეფექტის შესაძლებლობები დასაქმებისთვის გაუჩინოთ ადამიანებს. ამიტომ ჩვენთვის ნაპირებზე ერთ კითხვას დაგისვამ ძალიან მოკლედ. თქვენ ჩამოთვალეთ ბევრი რამ, რაც გააკეთეთ, თუმცა რა თქმა უნდა ბევრი რამ იქნება, რაც ვერ გააკეთეთ. ეს ხომ არ არის ხელშემშლელი? მოგახსენებთ, მართველი გუნდის წარმომადგენელი, გამგებელი და დღეს როდესაც მიდი ხართ ადამიანებს პირდებით რაღაცებს, ბუნებრივია ისინი მოგთხოვენ პასუხს იმას, რაც გააკეთეთ. რა შეიძლება დაპირებოთ? ის რაც ამ ორი წლის განმავლობაში იქნა დაპირების აღთქმული, ისინი საარჩევნო თუ შემდეგ, ეს ბუნებრივია შესრულებულია, თუმცა ნახეთ, ორი წელი არის სულ რაღაც 800-მდე დღე. ძალიან პატარა დრო არის და მე შემიძლია ვთქვა, რომ ის რამ კარგი იქნებოდა, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ყოფილიყო, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, ადგილობრივ ხელისუფლებას ვუწყობ ხოლმე, მანამდე ისინი იყვნენ ხელისუფლებაში და რა 9-10 წლის განმავლობაში მათ არ ჰქონდათ ნაკეთები, ჩვენ მოგასალით 2 წელიწადში, 800 დღეში. ამიტომაც ბუნებრივია გავაკეთეთ ბევრი, მაგრამ მე არამედ უზია ვთქვა, რომ რაღაცა არ არის გასაკეთებელი. რა თქმა უნდა, სამუშაო, მაგრამ ტემპი ქონდა ძალიან მაღალი და მე ვაპირებ პარლამენტარის სტატუსით ამ ტემპის მიღება. კარგი, ბატონო თემურ, თქვენი საარჩევნო კამპანია როგორ მიმდინარეობს, რა შეფუძნება თქვენ პრინციპში? რთული მდგომარეობაც გაქვთ ერთის ხრი და მარტივიც, თქვენ იყავით ხელისუფლების წევრი ამ წლების მანძილზე და აი ახლა აღარ ხართ და უკვე ოპონირების რეჟიმშია ფორუმი ქართულ ოცნებასთან, თუ არა ყოველ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილთან ნამდვილად. თქვენ როგორ ატარებთ საარჩევნო კამპანიას, რა არის თქვენი მთავარი სათქმელი? ჩემი მთავარი სათქმელი ძირითადად ის არის, რომ ჯერ ერთი მე მოსახლეობას საერთოდ არაფერს არ ვატყუებ და ისეც არ ვეუბნები, რისი გაკეთებაც არ შეიძლება. ეხლა რაც ბატონ ზაზამ ილაპარაკეს, ბატონ ზაზამ კი არ გააკეთა, ეს იყო მოსახლეობის ბიუჯეტში შეტანილი თანხით გაკეთებული, ეს ვალდებულება, ეს არავინ არავის არ უნდა დააყვედროს, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. ამასთანაც გავიგე ხელისუფლების წარმომადგენლებმა თქვენს, რომ თურმე ის თბილისის ზღვაზე ასასვლელი გზა თურმე ვიღაცამ გააკეთა, ეს ჩემო კარგებო.
Olympiadis ფონდში იყო და საერთაშორისო ფულით გაკეთდა. Ეს იყო ის გზა, რომელიც ყველა შემთხვევაში გაკეთდებოდა. Მაგაზე კი არ არის, ბატონი ზაზა იყო თუ სხვა რომ ყოფილიყო. Ეს ჩვეულებრივი ამბავია. Მეც რომ ყოფილიყავი, იგივე იქნებოდა. Აქ ახლა ვინმეც გააკეთა ამაზე არ არის. 4 წელი პრინციპში. არა გამგებელი, მაგრამ საპარლამენტო უმრავლესობის წევრი იყავით და იქნებ ეს გამოიყენოთ და თქვენს მიიწეროთ ის რაც გაკეთდა, არა? რაც გაკეთდა, მე შემიძლია მიზო. აი ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტოს შექმნის საკითხი ეს მოდის შემდგა. თქვენ გახსოვთ ძალიან დიდი ხანია მიცნობთ მე, რამდენი წელია მამას ლობირობდი ამ ხელისუფლებამ ეს გააკეთა. Და მე ძალიან მომწონს, მე მეამაყება რომ მე ერთ-ერთი ვარ, ვინც ამ ყველაფერს თავში სათავეში შედგა. ეს კანონი რო გაკეთა ინოვაციები, ახლა რომ დღეს ძალიან მოგწონს ეგრეთ წოდებული სტარტაპები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი გაკეთდა, მაგრამ ის რისი გაკეთებაც შეიძლებოდა. გამოცდილი ადამიანის თვალით, ანუ თქვენც რომ მე 14 წელს ასაკიდან წარმოებაში ვიყავი და ყველაფერი ეს ყველაფერი ხუთი თვით ვიცი, გუშინდელი უმაღლეს დამთავრებული მე ვერ მასწავლის რა არის ეკონომიკა და მით უმეტ საქართველოს სპეციფიკა. იმდენი რამის გაკეთება შეიძლება და ის რომ გარშემო ძალიან სერიოზული პრობლემები იყო ეკონომიკური ჭკვიანი ხელისუფლების პირობებში და იმ მოქნილი ხელისუფლების პირობებში ამ სასარგებლო ხელისუფლება ჭკვიანი რომელშიც თქვენ ვერ იყო იმიტომ რომ მინისტრები გადაწყვეტილებებს ვერ ღებულობდნენ დამოუკიდებლად იმიტომ რომ ადამიანებს უჭირთ გადაწყვეტილების მიღება იმიტომ რომ არ აქვთ გამოცდილი მე ბატონ ბიძინას როდესაც 2013 წელს შევხვდით პარლამენტში ვთხოვე ბატონო ბიძინა ჩვენი პირველივე შეცდომა ახლავე გეუბნებით ეს არის საკადრო პოლიტიკა ძალიან ცუდი დანიშნულების წავიდა არაკომპეტენტური ხალხი ინიშნებოდა ის ადამიანები ვერასოდეს ვერ გააკეთებენ იმას რაც ქვეყანაში და თქვენ ამაზე არ იზიარებთ პასუხისგებლობას იმ ნაწილში არ ვიზიარებ პასუხისგებლობას მე პასუხისგებლობას ვიზიარებ იმაზე რა საკითხები ჩვენ დავაყენეთ იქინა რაღაცა გაკეთდა, მაგრამ უამრავი რამის გაკეთება შეიძლება და დღეს საქართველოს ეკონომიკას ესე არ უნდა უჭირდეს. თქვენ კამპანიას ატარებთ როგორც ჭეშმარიტი ოპოზიციონერი ხელისუფლების. არა, მარტო ჭეშმარიტი, მე შეთავაზება მაქვს რა უნდა იყოს. მე ვიცი როგორ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი. ის რომ ახლა თვითმართველობიდან შევხედოთ პარლამენტის დეპუტატის ფუნქცია და აღმასრულებელი ხელისუფლების ფუნქცია ერთმანეთისგან განსხვავდება. კარგი, ამაზე ვისაუბრეთ შემდეგ, რამდენად არის დაპირებები ადეკვატური იმ პოსტისა, რომელსაც თქვენ იბრძვით და მოკლე რეპლიკა. რადგან მახსენა, ამიტომ. ბატონო, ამასთან გადავიდეთ. რეპლიკი ჩემო მიფარგლები, ვერ დაგეთანხმებით, ბატონო, თემა მაინც გაკეთდებოდა, იმიტომ რომ ჩემამდე იყო დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში 25 ნაზალადევის რეგიონის გამგებელი. და არც ერთ მათგანს არ გაუკეთებია ის სამუშაო, რაც მე ჩავატარე 2 წელიწადში, შესაბამისად ამას წინ უძღოდა ოფლი, გათენებული ღამეები, დაკეთების საქმე, ნება და ასე თქვა ინფორმაცია სად რა იყო გასაკეთებელი ამიტომ ეხა ეს ერთ ხელის მოსმით ეხა ეს თავისით გაკეთებოდა ჩემი აზრით არ არის მართებული ბილი შეფასებული გავაკეთო უამრავ ბოდიშუტი რა 1950 წელს როცა შესრულდა ინფრასტრუქტურული სამუშაო და ჩვენ ვაკეთეთ ამას 2015-16 წლებში სად იყო ის ხალხი რომელიც ჩემს მოგდა გამოდით რომ გავანაწილოთ უმეც რეპლიკა კითხვა ძალიან მოკლედ მიპასუხეთ თქვენი ლოგიკიდან გამომდინარე არა აქვს საერთოდ მნიშვნელობა ვინ არის ხელისუფლებაში რაღაცები მაინც გაკეთდება არ არის ასე ნახეთ აი ამ წუთში რა ხდება არჩევნები დაიწყო და ინტენსიურად წავიდა გზების შენობა ეს იმის ძალიან დიდი ფული ახლა რომელიც წლის მანძილში უნდა მანძილზე უნდა გაკეთებულიყო მე რა წლის ბოლოს ინფლაცია რომ დაიწყება მე დაიწყება საუბარი იმაზე რატო დააწვა ეს საქართველოს ბიუჯეტს და იმიტომ დააწვა იმიტომ ეს მანამდე უნდა გაკეთებულიყო და არა არჩევნების კარგი მადლობა მოდი ბატონო და მე ერთ რაღაც ბევრი ადგილი ვიც თუ უნდა წამოვიდეს ვანახებ სადარი ძალიან უხარისხოდ გაკეთებული სამუშაოები და სად სამუშაოები ორჯერ და სამჯერ გაკეთებული იმიტომ უტრინო წავიდეთ ბატონო ამას ტელევიზორს წავიდეთ კი ვიხართ როგორ მიდის თქვენი საარჩევნო კამპანია და როგორ რა ამპლუაში ხართ ამიტომ მოგახსენეთ პირველ რიგში მადლობას მოგახსენეთ მოწვევისთვის და თქვენ ყოფილი ხელისუფლება ხართ უფრო დიდი ხანი არა ოპოზიციაში ხართ ვიდრე ეროვნული ფორუმი თუმცა მაინც კი რა თქმა უნდა გასაგებია ეს ყველაფერი ჩემთვის ერთი მხრივ საკმაოდ ადვილია საარჩევნო კამპანიის წარმოება თემკაზე იმიტომ რომ მე თემკელი ვარ იქ ვცხოვრობ და თითოეულის პრობლემა რაც აწუხებს ზოგადად თემკელებს ის აწუხებს მეც, იმიტომ რომ მეც იმ უბნის მაცხოვრებელი ვარ. არ აქვს მნიშვნელობა მე მექნება დეპუტატობის კანდიდატის სტატუსი თუ ვიქნები რიგითი ამობჩეველი. ამ ნებისმიერ იმ პრობლემას, რომელზეც ალბათ ნებისმიერი ჩვენთაგანი აქ ყოფნი გავამახვილებთ ყურადღებას, ამას ყოველდღიურ რეჟიმში ხვდებით მე და ჩემი ახლობლები და ჩემი მეზობლები, ჩემი უბნელები. ხო ბატონმა ზაზა მახსენა რომ რეგულარულად აქვს ურთიერთობა და არა მარტო როგორც დეპუტატობის კანდიდატს ასევე როგორც გამგებლის სტატუსის მქონე პიროვნებას მოსახლეობასთან. მაშინ ბატონო ზაზა თქვენ კარგად უნდა მოგეხსენებოდეთ რეალურად ის პრობლემები რაც ნამდვილად არსებობს და აწუხებს. დღეს ჩამოგიტვლით მე-4, მე-9, მე-10, მე-11A და მე-10B კვარტლებში არის ერთადერთი საბავშვო ბაღი.
იბატონო, რა თქმა უნდა, თქვენ მეკუთრით რომ მეცხრე კვარტალში ახლა კი დაიწყებს შეიძლება. რაც არ ყოფილა 10 წლების მანძილზე თემკაზე არაჩენებულობა გადაიწყეს ჩვენ. კარგი ეროვის აქცია. კი, რა თქმა უნდა, მე იმ თემას, რასაც დადებითი ელფერი დაკლავს, იმას არანაირად არ დაგიკარგავთ. კარგია რო შენდება, მაგრამ ესეც დამეწუნებით რომ ძალიან მცირეა და ზღვაში წეთია. მანდა საშენდებოდა. ამოდროულად არ ვიცი თქვენ იცით თუ არა მეცხრე კვარტალში მე მაპატიეთ უშუალოდ უბანზე საუბრობ. დეტალებზე და პრობლემებზე მე შეგვიძლია ჩავუყოთ ახლა ზოგადად გითხარით თქვენი კამპანიის შესახებ მაშინ ჩაგეკითხებით როგორ მიმდინარეობს ეს კამპანია მოდით ამასაც გითხრათ ხელ შეშლა ხომ არ არის თქვენ ხართ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ასეთი ამერ რომ პირადად ამის ეწოლა ხორციელდებოდეს რა თქმა უნდა არ არის ამას ვერ ვიტყვი ჩემზე ყოველ შემთხვევაში მე ეს არ მიგვწნია მე დღესაც ყოველდღიურ რეჟიმში ხვდები მოსახლეობას თითოეულ კარებზე ვცდილობ რომ დავაკაკუნო და თითოეულ მოქალაქეს შევხვდე რა თქმა უნდა ეს შეუძლებელია ყველას ვერ შევხვდები მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ ყოველდღიურ რეჟიმში დაახლოებით 15-20 კორპუსს გავდივარ და თითოეულ მოსახლესთან ვცდილობ შეხვედრას და იმეც იმისას რომ ჩვენ გვაქვს შანსი მინიმუმ ბრძოლის და მინიმუმ კარგი შედეგის დადების მაძლევს ის რომ არანაირი აგრესია მოსახლეობაში არ არის ჩვენი პარტიის მიმართ. პირიქით არის. პარტიის მიმართ არის თქვენ როგორ? არის გამოხატული მთელი დღეს მაგალითად, როდესაც მე პირადად ვარიგებდი ბუკლეტებს, ჩემს საარჩევნო ბუკლეტებს, ხვდებოდა მოსახლეობა კითხულობდა რომელი პარტიიდან, ნუ თავისთავად ვახტენდი წარდგენას, რომ ვარ თავისუფალი დემოკრატებიდან და არის გარკვეული დამოკიდებულება უარყოფითი მოსახლეობაში ამთავრობის მიმართ, იმიტომ რომ მაინც მიაჩნია მოსახლეობას, რომ მთელი რიგი პრობლემები მოუგვარებელია და აბრალებენ რა თქმა უნდა მთავრობას, იმიტომ რომ მთავრობას გააჩნია რეალური ბერკეტების, საქმის კეთების და ნუ რა თქმა უნდა ძალიან დიდი უკმაყოფილებაა წინა ხელისუფლების წინა მთავრობის. კომფორტულ მდგომარეობაში ხარ შედარებით? საკმაოდ კომფორტულ პირობებში ვარ, იქიდან გამომდინარე რომ მე მიადვილდება ჩემს ამურჩეულ თემებს. კარგი, ბატონოგია, მოდი თქვენ კითხავთ, თქვენი დებიუტია ხო პოლიტიკაში? ეს არჩევნები. კი, დებიუტია საერთოდ. დებიუტი, ბატონო. თქვენ გითხარით, ისიც გითხარით მაგრამ რატომ გადაწყვიტეთ საერთოდ შემოსვლა პოლიტიკაში, ნატალადევში? და როგორ მიდის თქვენი კამპანია? დავიღალე ამ სხვისი ხათრით რაღაცეების კეთები და მე ვფიქრობ, რომ ლეგიტიმაცია რომ კონდეს მე ან ჩემნაირ ხალხს უფრო მეტის გაკეთება შეუძლია და არჩევანი ხალხზეა, იმიტომ რომ მათმა უნდა აირჩიონ, მათ უნდა აირჩიონ ის ადამიანი, ვისაც მისცემენ ნდობის მანდატს. არაფერი, ეხა ეს ადვილი არის ერთმანეთის ტალახით მისხმა ყველაფერი, ძალიან ადვილი, იმიტომ რომ ეს ისეა, გამჯდარი აქვს უკვე ქართველ ამორჩევოს და დეპუტატობის კანდიდატებს, რომელიც მიასხან, გაწუწო რაღაცა ცუდი სითხი და მე შენ იწმინდე და იყავი ეს. არაფერი, ჩვეულებრივ კონკრეტულ რაღაცების თქმა მინდა, ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს, ეხა თემქას ისე კარგად არ ვიცნობდი, ბევრი მეგობარი მყავს, იქ არ დაუბადებ. რატომ აირჩიეთ თემქა მაშინდაგეც გითხარით პარტია? აი რა ვიცი, მოგიფათო სიზმარი ნახეთ თემქა. არა ვი, აი რა ზი იქ ცხოვრობს როგორც გაირკვა? იქ ცხოვრობ თემქა. მე იცით ვისი თემქა? მე აი ნებისმიერ უბანში ვიყრიდი კეს და მინდა რომ ეს უთხრა ჩემ ტელემაყურებელსაც რომ ნორმალური ადამიანი ის თბილისში დაიბადა და გაიზარდა თუ მისახები არის ვერაზე, თუ მისახებია მთაწმინდაზე, მისახები უნდა იყოს თემქაზე და ნებისმიერ იმაში. ისეთი ურთიერთობები გაჩაღდა იქ და ისეთი გულგახსნილი საუბრები არის, რა ვიცი, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მე გავიმარჯვე. მიუხედავად პატივისცემისა, ჩემი აგერ ოპონენტების ზიან შემოგელოთ ჩემი თავისუფლად. ჩვენ ალბათ ერთი რამე გვინდა, რომ ჩვენ შორის რჩეული იყოს ეს ადამიანი, ვისაც მეტი ხალხი მისცემს თავის მანდატს, ხო? ეხლა რომ ჩვენ ერთმანეთის ის დავიწყოთ, რომ შენ რო ის გააკეთე და მე რო ის გავაკეთე და ის გარეშე როგორ გამოვა საარჩევნო კამპანია და დებატები? მე არ ვაპირებ არავის, იმიტომ რომ მე რამე პირატესობა უნდა აჩქარო, ხო? არ მქონდა ის ჯადოსნური ჯოხი, რასაც თავრობა ქვია, რომ როდისმე დამეწკარუნებინა და ჩემნებაზე გამაკეთებინა. რასაც ვაკეთებდი, თელმა საქართველომ იცის, თემქამაც იცის ჩემო კარგო, იმ 10 წლის განმავლობაში, ამ 4 წლის განმავლობაში რასაც ვაკეთებ, ძალიან კარგად იცი. არ მომწონს ეს ხელისუფლების გადადგმული ნაბიჯები. მათთან ერთად ვინც მოიაზრება, არ მომწონს და მაგიტო ვაპირებ, რომ ვიყარო კენჭი მე. ეხა ვიღაცას ეს რწმენა, ვიღაცას ის, ხო? არსებობს ხალხი უზენაესი ამ არჩევნებში,
ვინც უნდა თავისი მისცეს მანდატი და უთხრას შენ იქნები თემკის მაჟორიტარი დეპუტატი. ეს არის გადაწყვეტილება, თორე რო დავიწყოთ, არაფერ ისიც არ მომწონს აგერ ზაზას ვეტყვირო, ეხლა ეგ ეკლუცობა ყველა ხელისუფალს ჰქონდა არჩევნების წინ რომ გაეკეთებინა. ჩვეულებრივი ხრიკია ეგ რა, მე ვერ ჩავთვლილო. ხალხი უნდა მიხვდეს მაგას, ჩემონინო, რომ ეს ხრიკები რატო არსებობს, ანამ ხრიკებს ვინ ატარებს და მომავალში ეს ადამიანები არიან თუ არა იმ სიმძიმის და ჯვარის მატარებელი, რომელიც მართლა იქნება ამბის მიტანი იმ თემ. მე მაგალითად ხო პირდაპირ ვეუბნები ჩემ ამორჩევს რო ხვდები, რომ მე ვერ ვიქნები ხალხო ახალი შემოქმედებითი ეკონომიკური რაღაც კანონის დამწერი, ან თვითონ კანონის შემოქმედი. მე ვიქნები პარლამენტში რა გინდა? მე ვიქნები ერთ-ერთი არის კანონში. აქ არის გუნდი. აქ არის გუნდი, რომელთანაც ერთად ვითამაშებ მე. გუნდში უნდა იყოს ყველანაირი ფაქტორი, აუცილებლად ადამიანები, რომლებიც კანონშემოქმედები არიან და არიან ადამიანები, ვინც ეხა პირდაპირ ყველა ფაქტორი ხართ გუნდში. მე ჩემი თავი წარმომიდგენია იმ ადამიანს, რომელსაც გახსნილი კომუნიკაცია მექნება იმ საზოგადოებასთან, რომელსაც არ შეცხება ჩემ თავს, გულის გადახსნა არ შეცხება და აი მტივილებს რაც არის დაგროვილი თემთაზე იქნება ეს თუ ნებისმიერ ადგილას. მე მივიტან, იმიტომ რომ მაჟორიტარის და საზოგადოების მას მიერ არჩეული მაჟორიტარის წყვეტა მოხდა. არ არსებობს დღეს, შეიძლება ვიღაცამ რაღაც დაასახელოს. დღეს მაჟორიტარს ვერ მეტყვი და ვერ დამისახელებთ, რომელმაც იცის რა ტკივა იმ რაიონს ან იმ გეოგრაფიას. კვალიფიკაცია არ არის აუცილებელი, ვთქვათ, დეპუტატობისთვის. თქვენ ბრძანეთ, რომ ერთად ამბის მიმტანი იქნებთ, ანუ მესმის თქვენ რაც იგულისხმეთ, ანუ ხალხის პრობლემებს მიიტანთ გუნდამდე. ჩემო კარგო, ამ პარლამენტში პარლამენტში ძალიან ბევრი ადგილია, სადაც ნებისმიერი შემოქმედები შეიძლება დაждდე რა. ნებისმიერი კულტურის ხარია, სპორტის ხარია, ძალიან ბევრი ადგილებია, სადაც ადამიანმა თუ შენ მანდატი გექნება რაიმე, ის გამოიყენო და დაიხარჯო რა ნორმალურად. მე ესე მწამს, თუ ესეი არ არის და არ იქნება ესე ყოველ შემთხვევაში, მე მაგნაბიც აქამდე 4 წელიწადს აღარ მოვიტანდი. ეხლა რო აგრესიას ხატავენ, ესეი არ არის ისე, მე კარგი, ბატონო ზაზა, ის თქვენგან დავიწყებ შემდეგ კითხვას. საუბარია იმაზე მუდმივად, რომ საპარლამენტო არჩევნების დროს რეალურად გაიცემა ისეთი დაპირებები, რაც სულაც არ არის პარლამენტის საქმე და უფრო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ არის ასეთი დაპირებები შესაბამისი და შესაფერისი. თქვენ ჩამოთვალეთ, ვთქვათ, გზები, ვთქვათ, საბავშვო ბაღზე იყო ლაპარაკი და ასე შემდეგ. თქვენ ისევ ამ პრობლემებზე ელაპარაკებით, როგორც ჩანს, თქვენ სამომრჩეველს ძირითადად, თუმცა პარლამენტში ალბათ უფრო სხვა მოთხოვნებია, ხო, პოლიტიკოსის მიმართ, რომელსაც ხალხი ირჩევს პარლამენტში. და ალბათ უფრო გლობალურად თქვენი პოლიტიკის ეს იყო უბრალოდ პოლიტიკური გუნდის გეგმებზეც ელაპარაკებიან. ანუ ას კითხვა იქნება ასეთი, ადგილობრივი პრობლემები უფრო მეტად არის ეს კამპანიაში თუ გლობალური? და ასე რომელი უფრო მეტად უნდა იყოს? პასუხი არის ასეთი. პირველი, სანამ ამაზე გიპასუხებთ, მე რადგან ხელისუფლებას არ მომდგენ, ბუნებრივი აქ იქნება მათ შორის ხელისუფლების მისამართი და მე ვაპირებ რეპლიკის სახით, ცირე რეპლიკის სახით უპასუხო ასეთ ფრაზებს. ბატონო თემურო ბრძანა, 2016 ან საარჩევნო წელს ხდება ძირითადად ამ სამუშაოების განხორციელება. მე ვამბობ, აი ბატონო გია მიცნობს, ვიცნობ ჩვენ ერთმანეთს და გადავამოწმოთ ბატონო თემურო, ჩვენ არ ქონია ურთიერთობა აქამდე არასდროს. 2015 წელს, არასაარჩევნო წელს არის ბატონო თემურ შესრულებული 90% სამუშაოების მეორემენტ ჩამოთვალი. იცით რატომ? იცით რატომ? ძალიან დიდი დიდი მადლობა. არაფრის უარ ყოფას არ ვაპირებ. იცოცხლეთ. მადლობა. მაგრამ ნახეთ ამას რატომ ამომიცით? კი ბატონო. არა, მე გიცნობთ როგორც ღირსეულ ადამიანს, ბუნებრივი. დიდი მადლობა. უბრალოდ ამას იმიტომ გავუსვი ხაზი, რომ მე მინდოდა ეს სტერეოტიპიც დამენგრია, რომ არჩევნებისთვის კი არ გეთება, რამეთ იმიტომ კეთდება, რომ ჩვენი მოქალაქე ცხოვრობს იქ და ის მოქალაქე ნორმალური კეთილმოწყობილი გზით უნდა მივიდეს სახლში და ეს უნდა იყოს 2-4 საარჩევნო მანიპულაციის საგანი, გზები და ასე შემდეგ არ უნდა იყოს. ბაღი არის ცოტა, დიახ, ამიტომაც დაიწყო მშენებლობა და რამაზე შეხედავს. ბატონო რამაზმა ახსენა და აქვე შევახსენე, ბარუს თვითონ ახსოვს თუ არა, კორპუსი სადაც ცხოვრობს ბატონო რამაზი, იქ სადარბაზოს რემონტის კიბეებს ჩვენ მოუწყეთ და წლების განმავლობაში იყო ასე თქვა გაურემონტებელი. ასეც ხო სიმართლეა. ეს ძალიან კარგი. არა, ეს განახლებელი და ცით რა, ნახეთ, აბსოლუტურად სწორია მიდგომა. დიახ, აბსოლუტურად სწორია მიდგომა, როდესაც ამა თუ იმ თანამდებობაზე დანიშნული პირი სწორად იაზრებს თავის პასუხისმგებლობას პირველ რიგში.
მოსახლის, მოქალაქის, ამორჩევლის, ხელისუფლების წყაროს წინაშე და მერე აკეთებს. იმიტომ რომ არიან ახლა დანიშნული ადამიანები, შეიძლება ან იყვნენ დანიშნული ადამიანები, რომლებიც იყვნენ, მაგრამ არაფერი გაუკეთებიათ. ამიტომ ვაკეთებ, მე და ძალიან მინდოდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ყოფილიყო ამ დებატებზე. ამიტომ საუბრობ წინა წლებთან შედარებას, იმიტომ რომ რაც აცელიძეში ვერ გაკეთეთ და ის გავაკეთეთ თემკაზე და სანზონაზე, მათ შორის სანზონა შემოდი ჩვენს ოლქში. ეხლა რაც შეეხება შეკითხოს, არა უნებრივი მხოლოდ ადგილობრივი საკითხები არა, მაგრამ მე მიმაჩნია თქვენ გარკვეული უპირატესობა გაქვთ თქვენს კონკურენტებთან, ცოტა უსამართლო უპირატესობაც, ანუ თქვენ იყავთ გამგებელი, იცით ეს პრობლემები პირადად უფრო მეტ ხალხს იცნობთ ამ მრჩევლებს. ძალიან დიდი ბოდიში რა. საქმე რაშია, იცით ჩემო კარგო? შენ პირადად ამ ხელში რომ მის შემდეგ აი ნინომაც აღნიშნა აქ ბძანა ბატონმა, რომ ადვილია ეხა ბიზნეს შეყვარება, იმიტომ რომ აი ოცნების სახელით გამოთხარ. შენ პირადად არ გეუბნები? საერთოდ ეხა ყველას უყვართ ბიზნა, აბა რატო არ უყვართ ბიზნა ეხა რა? ხო, ჩეულებრივი. არ არსებობს მიზეზი, რის გამო შეიძლება არ უყვარ. არა, ვის ხელისუფლებაში ვინც არის, ჩემო ნინო, მაგას ვამბობ რა. ზოგიერთი ვიცი დღევანდელ ხელისუფლებაში რო არიან, გუშინ წინ მიშა უყვარდა ის იგივე წარმატები ჩემო გელოს ჩემითა. მე რას ვამბობ, იცი ჩემო ზა? ან ეხლა ორივე უყვართ. ხო, შეიძლება ორივე უყვართ. ერთი რამის თქმა მინდა რა. შენ რო დამოუკიდებელ კანდიდატად გეყარა კენჭი, ხო? შეიძლება მეტი აი ეგ რა წარმატებითაც დღეს ხარ მოსული და ამბობ რომ ეს არის, ეს არის, ეს არის. ეგ შენი პიროვნული რო დაენახა, უფრო მეტი წარმატება შეიძლება ქონოდ. აქ ბრენდთან აქვს შეკითხვა. თქვენ ბრენდთან, როგორც ოცნებასთან, ასევე ბატონი ლერი არის კიდე დემეტრაშვილი, ნაციონალებს წარმოადგენს. თვითონ ლერი დემეტრაშვილიც მე ხა უბანში მეც რას ყოლავს ვინც არია. მაგებს კიდე ხო იცი იმას ესეა წორები ვიცი ისიც ვიცი ესე. ამ ადამიანზე კაი შეხედულება აქვს, იცი როგორც მეორნი ადამიანზე ის. თუ მაგასაც რო ეყარა რეკლამას უკეთებ კონკურენტს. არა, კონკურენტს არ ჩეულებრივ რამეს ვამბობ. რეკლამა რა, ლერის ვინც აყავს ამორჩეველი იმას ხმას მისცემს, იმიტომ რომ კმაყოფილი არიან მაგ ადამიანებს, მაგრამ მე შეკითხვა თვითონ მაგის ბრენდთან, მაგ რა ბრენდითაც იღებს მონაწილეობა. კარგით, მოდი დავუბრუნოთ ისევ სიტყვა ბატონ ზაზას, ბატონ ზაზა, მოდი თქვენ და საინტერესო. შეიძლება ანუ ბრენდთან არისო შეკითხვა და მე მგონი ბატონ ზაზას ბრენდი თქვენთვის არის უპირატესობა, რაც გეხმარებათ თუ პირიქით. მე მგონი ბატონგია და ამითან ხვება რომ ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ბრენდის შედარება ერთმანეთთან აბსოლუტურად არ შეიძლება. თუმცა მე მივხვდი შეკითხვის არსი რა იყო ფრაზის. ანუ თქვენი წარდგენილი კანდიდატებიდან დაანეჭიშე მეპარა ესე პირდაპირ გეტყვი რა. ისეთი კოჰაბიტირებული ხალხი დაასახელეთ, რომელიც გუშინ თუ იმაში ვიყავით კი ბათუმში შემოგიოდეს ჩემი თავი, პარშალომიძემ, რომელიც ნაციონალების მხრიდან ბოლქვაძე იყრეს კეიც, ეხა არის პორტირებული ოცნებაში, ოცნებამ დააყენა და ეს წაადო თავში რა პირდაპირ რა. მეგეთი სირცხვილი არ ვიცი რა. სირცხვილია უბრალოდ. საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით შეიძლება ჩვენ გქონდეს 100 სხვადასხვაობა, რა თქმა უნდა, უბრალოდ მასობრივად და ზოგადად მთლიანობაში ესეთი მიდგომა რა თქმა უნდა ხდებით, ხო? ანუ ძირითადად ხო მათ შორის აი თბილისის კანდიდატები ავიღოთ. არა მარტო ჩვენს ოლქში, ხო? ზოგადად თბილისის 22-ე კანდიდატი ავიღოთ. მე ვფიქრობ ძალიან კარგი გუნდია იმის მიუხედავად, ვინ ამბობს რომ ფეხბურთელი იყო, ვინ ამბობს რომ უღერალი იყო, არის ძალიან კარგი გუნდი წარდგენილი. რა თქმა უნდა ჩვენ საკავშირო პიროვნებებს დაკავშირებით შეიძლება ბუნებრივია კონდეს. ასე ვთქვათ, ვეთანხმებოდეთ ან არ ვეთანხმებოდეთ ერთმანეთს, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ბატონგია. მაგრამ ნახეთ, რა შეიძლება ბრენდს. ბრენდი არ არის მხოლოდ ციფრი, ფერი და ასე შემდეგ, ხო? ბრენდს განაპირობებს დღეს კოალიციის ლიდერი, ბატონი გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც არის უაღრესად საპატივცემულო ადამიანი, როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე პიროვნულად და ძალიან სწრაფად მოახდინა მან ამ ასე ვთქვათ, ამის მიღწევა იმ ასე ვთქვათ პოლარიზებულ საზოგადოებაში და ძალიან მაღალი ასე ვთქვათ პოლიტიკური ინტერესის მქონე საზოგადოებაში, როგორც საქართველოა. ამის საუბრობთ გუნდის საქმეზე. ამის მიღწევა არ იყო იოლი, რაც გიორგი კვირიკაშვილმა მიაღწია თავისი პიროვნული თვისებებით, სიტყვისკაცობით, პროფესიონალიზმით, განული წლებით და ასე შემდეგ, რა. რაც შეეხება ასე ვთქვათ შეკითხვას ვდაუბრუნოთ თქვენსაც, ხო? კი ბატონო, ლოკალური თუ გლობალური საკითხები და პარლამენტში არჩევისას რამდენად აქამდე მე ვუშაობდი გლობალურ საკითხებზე, იმიტომ რომ ადგილობრივ ხელისუფლებას წარმოადგენდი, მაგრამ პარლამენტარის წინაშე ანგარიშვალებულია ყველა სტრუქტურული ერთეული, ცენტრალური ხელისუფლება, ადგილობრივი ხელისუფლება და ასე შემდეგ. მე მიმაჩნია, რომ შესაძლოა ადამიანი შენ სულში მცხოვრები, შენი მხარდამჭერი თუ არ მხარდამჭერი და ჩვენ უნდა გადავიდეთ ამ ეტაპზე, არა და ამეთან ხომ შესაძლოა კი არ ყოფთ არამედ ერთიანი საზოგადოება, მიუხედავად იმისა, ვის რა პოლიტიკური სიმპათია აქვს, ისინი არიან ღირსნი იმისა, რომ სადაც ცხოვრობენ, იქიდან დაწყებული და რომ გამოდიდან იმ კორპუსიდან და აგზელებენ გზას და მიდიან სამსახურში, თუ აქვთ ეს სამსახური და ბრუნდებიან უკან სახლში, ყველაფერი უნდა იყოს უზრუნველყოფილი.
ან გულისხმობ იმას, რომ ეს ყველაფერი ხა ეს ხაზი, ეს გზა, რო გადავთვალე, არის ყველაფერი საცხოვრებელი გარემო, დასვენების გარემო, გადაადგილების საკომუნიკაციო სივრცე, დასაქმების ადგილი. ამიტომ ეს ყველაფერი არის ბუნებრივია ჩემი შეთავაზების თუ პროგრამის ნაწილი. როდესაც ვაბარ დავაზუსტებ, მაშინ არ დავაზუსტო, არ დავა კონკრეტო რას გულისხმობ ამ შეთავაზებს. კარგი. ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ გვინდა მე რა თქმა უნდა პატივსენ ბატონი თემურის გამოცდილება ხადია, მაგრამ ბატონი თემურის გამოცდილება ის იმას დანიშნავს, რომ მხოლოდ მას აქვს ექსკლუზივი და შესაძლებლობა ახსახათ, რომ რამე გააკეთეს იქ, ხო? ამიტომ არა, მე რო ვახსენე, რომ არის პოტენციალი და მართლა დიდი პოტენციალი აქვს გია თემკას, მართლა დიდი პოტენციალი აქვს, დავიწყოთ თბილისის ზღვით. თბილისის ზღვა არის ყველაზე მსხვილი რეკრეაციული ზონა. არა მარტო დედაქალაქი. ასაგებია ეს ყოფერი ხა დეტალურად. თუ მომეცემა საშუალო უნდა ვთქვა, იმიტომ ნახეთ, თბილისის ზღვაზე იწყება 261 ჰექტარზე დიდი ასე თქვა სამშენებლო პროცესი დასასვენებელი სარეკრეაციო ქალაქის. ერთი ხრი გაჩნდება დასასვენებელი სივრცე, მეორე ხრი დიდი დასაქმების პოტენციალი თემქელების და სამზნელებისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ მე მქონია ადგილობრივთან ერთად გლობალური თემების საერთო სხვადასხვა რაიონების წარმომადგენელთა დებატები და იმ მაგალითად ისნის სამრეწველო პოტენციალზე გვესაუბრებოდნენ კანდიდატები. შეიძლება ამიტომ კითხე ზუსტად ლოკალური თუ გლობალური უფრო თქვენი კამპანია და ხალხის დამოკიდებულება და მოთხოვნები რა არის მოკლედ შეიძლება ვინაიდან ცალკე აღებული ისნის სამრეწველო პოტენციალზე და კი მე ვსმენინო კი გავიგე კარგად მაგრამ ეკონომიკურ განვითარებაზე ვერ ვისაუბრებ კი ბატონო მაშინ მე მოკლედ გვასწრებ ნახეთ პოტენციალი არის ლოკალური პოტენციალი არის ლოკალური, რომელიც მოგცემს გლობალურ შედეგს. ისო ელომამ შენებელი ქარხანა არსებობს სანზონაში. ეს არის ლოკალური პოტენციალი, მაგრამ ეს არის დიდი შესაძლებლობა ბევრი ადამიანის დასაქმებისთვის. ზაზა, რა შეიძლება იცი საქმე ჩემო კარგო? მე ვერაფერს ვერ პირდები ამ საზოგადოებას და რატო იცი? რამოცემულობა იქნება იმ პერიოდში კაციშვილმა აგიცის. რას გულისხმობთ რომ აი რამოცემულობა როგორი ეკონომიკური მდგომარეობა იქნება? ფული საერთო ვარდნა იქნება არ იქნება რამდენჯერ მოხდა ეგეთი რამე რომ საზოგადოებას დაპირდნენ რომ ის ზრდა იქნება ის იქნება ის იქნება მაგრამ ეს მარტო გლობალური ანუ დაპირეუბნებით რომ არაფერს არ პირდები ვერ პირდები მე ვპირდები მოცემულობიდან გამომდინარე რაც იქნება ყველაფერს თორე ეხა მე რომ აუშენო თათამბრჯენები ყოილი იქნება რა ჩემონენო მე იმას პირდები რაც ამ მოცემულობაში და იმ პერიოდში გამოსავალი იქნება ამ თემთვის რაც იქნება ყველაფერს გავაკეთე. კარგი ბატონო რამას გიქავთ თქვენ როგორ აღიქვამთ საკუთარ თავს რომ ლოკალურ საკითხებში უფრო იხარშებით თუ რა გლობალურად გუნდის წევრი ელაპარაკებით თემქელებს უბნელებს ასე. გასაგებია. რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის ლოკალური საკითხები, იმიტომ რომ ეს ლოკალური საკითხებია ის თემები, რომელიც ყოველდღიურ შეხებაშია მოსახლეობასთან და მოსახლეობა ყოველდღურად აწყდება ამ საკითხებს. რა თქმა უნდა, არის ზოგადი ის გლობალური თემებიც, რაც არის ზოგადი ფონი ქვეყანაში, რომ უმუშევრობის დიდი მაჩვენებელია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადი თემები, რასაც მე ახლა მოსახლეობას ხვდები და რა საკითხებსაც მოსახლეობა ჩვენთან შეხვედრებზე აყენებს, ეს არის ძირითადად ინფრასტრუქტურული პრობლემები, ეს არის სპორტულ გამაჯანსაღებელი მინიმუმედნების საშინელი სიმცირე და დეფიციტი, უსაბავშვო ბაღებზე უკვე ვისაუბრეთ. საერთოდ ისეთი ჩამოყალიბდა ასეთი გადავარქვა, არ ვიცი, გაგება თემქაზე და ასეთი გამონათქვამი რომ ქალაქში ვიყავი, ქალაქში წავედით, ქალაქში ცხელა ჩვენთან უფრო სიგრილეა. რატომღაც თემქა არის ჩამოყალიბებული გარეუბნად, პერიფერიად, რაღაც პროვინციული ელფერი დაკრავს უკვე იმის გამო რომ ნაკლები ყურადღება ეთმობა საერთოდ რა. საერთოდ ისეთი ნიჰილიზმია ამ მოჩეველში ჩვენს მოსახლეობაში რომ არ ვიცი ამ ძალიან დიდი მუშაობა მართებს ნებისმიერ კანდიდატს. ანუ თქვენ თავს წარმოიდგენთ როგორც აი თემქელების პრობლემების მომგვარებელი უშუალო ჩემი პარლამენტი და იმიტომ რომ პოლიტიკოსი დიდი ასოთი როგორც პოლიტიკოსი პოლიტიკოსებს ალბათ კარგი დრო დამჭირდება რომ ჩამოყალიბდე იმიტომ რომ მე პირველ ნაბიჯებს ვქვა სულ რამდენიმე თვია რაც მე დავიწყე შეხება მაქვს პოლიტიკასთან და საერთოდ ამ კონიუნქტურასთან აქედან გამომდინარე მეშინია იმ ტვირთის დაპასუხისგებლობა აპასუხისგებლობის აღება ჩემს თავზე რასაც მე ვერ ვზიდავ აქედან გამომდინარე მე ერთი მხრივ მეადვილება ჩემს უმნელებთან საუბარი იმიტომ რომ მე არ მჭირდება მათთან არც რაღაც სპეციალურად დამუშავებული ჟესტიკულაციები არც რაღაც დამუშავებული ტონი მათთვის გასაგებენაზე ადვილად საუბრობ მაგრამ ამავდროულად არც რაღაც დამუშავებული ტონი მათთვის გასაგებენაზე ადვილად საუბრობ, მაგრამ ამავდროულად ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა. იმიტომ რომ იმ ადამიანებს მე ვერანაირად ვერ მოვატყუებ,
ის ადამიანები ყოველდღიურად არიან ჩემთან რეჟიმში. საქმეო, მოიმოვატოთ. აი ნინოს კი დაუკვირდა, რომ არა არაფერს არ პირდებიო და აი ზაზას ვკითხავ ერთ ხა ისეთ რამეს და რომ ოცნება მაგალითად დაპირდა სამუშაო ადგილებს. რა უნდა ქნა ზაზამ? მე გიპასუხოთ იმას. I'm not sure. ჩემ მეგობრებს ბატონ გიას, ბატონ რამას და ბატონ ზაზას. აი იშვიათია, როცა ეთერში ადამიანები არ კადრულობენ ის რაც არ უნდა იკადრონ და ალალია თითოეული მათგანი ალალია და შემიძლია თემქელებს უთხრა რომ ეს ღირსებაა, რასაც დღეს რეალურ პოლიტიკაში ვერ ნახავ. საბედნიეროდ ეს უკვე ძალიან დიდი პლუსია. შეგვიძლია მაგალითი მივცეთ სხვა. რა თქმა უნდა, რაც ეხება თვითონ პარლამენტს. პარლამენტი არის საერთო წარმომადგენლობითი ორგანო. იქ არის ადგილი ყველა სპეციალობის ადამიანისთვის სწორედაც რომ ყველა, ოღონ ძალიან კვალიფიციური. იმიტომ რომ პარლამენტი ქმნის პოლიტიკას, რომელიც იურისტებს მოყავთ საკანონმდებლო ენაზე. რეალურად ეს არის ის ადგილი, სადაც ყველა პროფესიის ადამიანები ქმნიან საერთო სახელმწიფო საგარეო, საშინაო პოლიტიკას, ეკონომიკურ პოლიტიკას და ყველა პოლიტიკას. ანუ ეს არის პოლიტიკური ორგანო. აქ იმიტომ ყველა ადგილია იქ თუ ის კვალიფიციურია და თუ იმან იცის იქ რომ მივა აი ამ დარგში რამდენად იცის და ის როგორ არის ის იმ დარგში პოლიტიკის შემქმნელი. ეხლა რაც შეეხება ლოკალურს და გლობალურს. ცალკე არ არსებობს თემკა ლოკალური და ცალკე არ არსებობს პარლამენტი გლობალური. ეს არის ერთი თემა. აბა რა საუბრობენ ხოლმე კანდიდატები კონკრეტული უბნის თუ ოლქის ეკონომიკურ განვითარებაზე და მრეწველობის ხმების მოპოვების ტექნოლოგია. მოდით ასე ვთქვათ რა, როცა ორგანიზმში ორგანიზმი დაავადებულია, იქ ცალკე ორგანო ჯამთელი იქნება თორემ ეს აღარნაირი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ორგანიზმი მთლიანად დაავადებულია. ანუ თუ მთლიანად სახელმწიფო იქნება დაავადებული, თემკას ვერავინ ვერ უშველის. ანუ პარლამენტარის ფუნქცია რა არის? თქვენ ამას ეუბნებით პირდაპირ, თქვენ ამას. რა თქმა უნდა პირდაპირ ეუბნები. მე რას ვეუბნები ჩემ ამას? რომ აი კანალიზაციის მილს შეგიძლია. არა, მე მაგას არ ვეუბნები და არც არასოდეს არ ვიკადებ მაგის თმას. რა რავი სხვა. აი მე გეუბნებით რას ვეუბნები ჩემ ამას? არა, უკაცრავად. არსებობს თვითმართველობა. საარჩევნო შეხვედრებს ყველა და რომ მოისმინოთ იქ ტექსტები საარჩევნო შეხვედრებს. მაგრამ ჩემი ტექსტები შეგიძლიათ მოისმინოთ. გეგონებათ თქვა თბილყალკანალის კვალიფიციური სპეციალისტი. ან რაღაცა ეს შეგიძლიათ ჩემი გამოსვლები მოისმინოთ. ახმაროს ჰაერი არის ყველა. მაშინ ხდებიან ძალიან კვალიფიციურები უცხო კანალიზაციის საკითხი. თქვენიც რომ მე ვარ ინჟინერი და ეგეთი რამეები არ შემეშლება, მაგრამ ეს არის მოსახლეობას პირველივე ტყუილი რა, ეგეთ მაჟორიტარს ხმა არ უნდა მისცეთ. მაჟორიტარის საქმე რა არის? მაჟორიტარის საქმე არის რომ იცოდეს რაიონის პრობლემები, თვითმმართველობის არჩევნები, თვითმმართველობა როდესაც დაждდება რაიონის ბიუჯეტის შესაქმნელად, აქტიური მონაწილეობა მიიღოს იმ პრობლემებიდან გამომდინარე თუ რა გეგმები იდება, რის განხორციელებას აპირებს ადგილობრივი ხელისუფლება იმ მომავალი წლის ბიუჯეტით, იმ პრიორიტეტებით მიაღებინოს ის ბიუჯეტი და ამის შემდეგ წლის ბოლოს კაი დედიშვილია და ვერ შეასრულოს ადგილობრივი ხელისუფლება. აი ის უნდა აკონტროლოს რამდენად ის აღებული ვალდებულებები შესრულდა და მოსახლეობასთან ურთიერთობა იმისთვის ჭირდება, რომ პრიორიტეტები სწორედ შეარჩიოს, როდესაც მომავალი წლის ბიუჯეტი დაიგეგმება და ყოველ წლის ბოლოს შეუსრულებლობის გამო ადგილობრივ თვითმმართველობას მოთხოვოს ის პასუხები საპარლამენტო ტრიბუნიდან თუ ასევე. მაგას პლუს თვითმმართველობა, როდესაც ადგილზე აწყდება რაღაცა პრობლემებს, რომელიც პირდაპირ კავშირშია საკანონმდებლო რეგულაციებთან, რომელიც ხელს არ აძლევს მას ამ საქმეების კეთების, აქ უნდა მიიღოს სწორედაც ინიციატივები, რომ მთავრობის მეშვეობით ეს სულებები განახორციელოს, რომელიც ადგილობრივ თვითმმართველობასაც და სახელმწიფო კანონმდებლობასაც სინქრონიზაციაში მოიყვანს. ეს არის სწორედაც დეპუტატის ფუნქცია. და კანალიზაციებზე ბოდიშით საუბარი, უბრალოდ ჩვენმა მოსახლეობამ უნდა ისწავლოს, ფიქრობ, გარჩევა ასეთი ადამიანების, დეპუტატი რომელიც ასეთ რამებს პირდება, მე ის თვალებში ვეღარ უყურებ იმას. კარგი, ბატონ გიას მიცეთ, სიტყვა თქვენ რაზე ესაუბრებით ამ მრჩეველს? ანუ მათ პრობლემებზე არ ესაუბრებით, კონკრეტულ პრობლემებზე. მე მათ პრობლემებზე ჩემონენ, მანამდე ჩართული. თუ გლობალურ პოლიტიკაზე ელაპარაკებით და თავს თავაზობთ. მე კონკრეტიკაზე ველაპარაკებ. ვიღაცა სამუშაო ადგილი არა. ვიღაცას იპოთეკით აქ და შეიძლება თავი მოიკლას ისე დღეში არის. ვიღაცას შვილი ავატყავს შვილი, ვიღაცა
მე ამას ვაკეთებდი ჩვეულებრივად, როგორც გია კორკოტაშვილი, მივდიოდი, ხან დათონ არმანიას ვთხოვდი, რომ შენი ჭირი მეგებას დავეხმაროთ, ხან იმას ვთხოვდი, ხან პარლამენტში ვიყავი გამოკიდებული, რამდენჯერ ყოფილვარ ზაზასთან, რომ ვიღა ყოველას, აი არ ვიცნობდი ისეთ ხალხისთვის მიკეთებია. თემქელებიც ყოფილან ისინი ისე, ეხლა რომ მივედი იმ წუთში, ეხლა რო იციან რაღაც დამესიან ეგებაის გავაკეთოთ, რაც შემიძლია ყველაფერს ვაკეთებ. და ამის ლეგიტიმაცია რომ მოსცემ. ეს სწორია, რომ აი კონკრეტულ ყოფით პრობლემებზე ხართ გადართული ამ მრჩევლების? მე ესე უყურებ, შემოგეულო, შემი თავს, ხვანაირად ვერ წამოვიდე. რატომ არის არასული? მე ასე დავსვე შეგიძლია. ვაშუკის ვერ აუშენებ რა თემქას, რა, იმიტომ რომ თემქელებმა ზუსტად იციან, უკვე ზუსტად იციან, რომ შემოხედავენ როგორ ტყუილს ეტყვი ადამიანს. მე არ მომიტყუები და არც მოვატყუილებ, იმიტომ რომ ჩემი პლუსი ზუსტად მაგაშია, როგორც მიცნობენ, ისეთივე ვიქნები თემქელებისთვის. რა, ვერელებისთვის და მთაწმინდელებისთვის, ან ქუთაისელებისთვის სხვა ვარ თუ ზუსტად ეგეთივე ვიქნები. კბილებით გავიტან მაგაც სიმართლეს ბოლომდე. რაც ექნება და დაგროვილია ჩემო ძალიან ბევრი. რა არის დაგროვილი? თქვენ ახსენეთ და სამართლიანობა ძალიან ბევრი რამე. აი რაც საზოგადო პრობლემა არის. ჩემი დაკვირვებით თქვენ წლების ბოლო პერიოდის მანძილზე, ბოლო წლების მანძილზე ნაციონალურ მოძრაობას უფრო აკრიტიკებდით ხოლმე. ხელისუფლებიდან წასულ ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ. ვიდრე ქართულ ოცნებას, ანუ თქვენ არ იყავით რადიკალურად დაპირისპირებული ქართულ ოცნებას. არა, შემოგვიყვეთ. დღეს რაზე აგებთ თქვენს რიტორიკა? საიდან გააჩნია, საიდან ხელმძღვანელობთ, რომ ზუსტად ესევე ვაკრიტიკებ ოცნებას? დღეს საკრიტიკო ოცნება უფრო ვიდრე ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალურმა მოძრაობამ უკვე სიკვდილთან მიტანებული იყო რეანიმაცია გაუკეთა ოცნებამ. და დღეს რა დღეში ყავთ ოცნება ნაციონალებს, კარგად იცით. ვიღაცა შეიერთეს, ვიღაცა მიკოჰაბიტირეს, ვიღაცასთან რაღაც დააკეთეს და ამით რა ქნეს? თვითონ დაკარგეს რეიტინგი. თვითონ მარტო როეულ ოცნებას თავისი და არავინ არ მიეწებებინა, ესე უბედურებაში არ იქნებოდა. კარგი, რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ბატონზე თქვენ მოგცემთ პირველ რიგში სიტყვას და მოდი პოლიტიკურ თემებზეც ვიდებათ. არ არის აუცილებელი მხოლოდ თემის პრობლემები? არა, ეს უბრალოდ ერთი რიგი გამინდოდა ამ საკითხზე. ძალიან მოკლედ, იმიტომ რეკლამის დროა. არა, იცით რა, იმიტომ ირჩევს თავის რჩეულს ავლენს და მე ირჩევს უშევს პარლამენტში, რომ დიახ, თუმას აწუხებს დღეს ადგილობრივი და ვიღაცას რომ მიაჩნია ძალიან წვრილმანი პრობლემა, დიახ, უნდა გაათენოს ღამე და ეს წვრილმანი პრობლემას უნდა მოაგვაროს. ვიღაცა შეიძლება სასაცილო დარყოფნის კანალიზაცია, მაგრამ გამოსული რო არის წობიდან ქალაქში საკანალიზაციო სისტემა და რთული ინფრასტრუქტურული მეურნეობა არის, რა თქმა უნდა, უნდა იმუშაოს იქ, რომ თვითმართველობა უნდა ამოიღოს. თვითმართველობა უნდა არა, არა, ბატონ თემო, ნახეთ, ხელშეკრულება რომელიც დადებული არის სახელმწიფოსა და კომპანიას შორის, ეს არის ცენტრალურ ხელისუფლებასა და კომპანიას შორის, უნდა იყოს დიახ პარლამენტის წევრის განსჯის საგანი, იმიტომ რომ ახალშეკრულების საფუძველზე აქვს აღებული ვალდებულებები საკეო კომპანიებს, საკეო პროვაიდერებს და მან უნდა ყველა მაგარი დავამთავრო თვითონ ახლა შემიწმება, ხო არ შეგაცვლა? ნახეთ, პარლამენტის წევრმა დავასრულა, მაგრამ სიტი პარკი არ აქ ლაპარაკი არის ის, რაც ეს არის საუბარი, გინო ჩემო, ნახეთ, ასე ამ დავამთავრო და მე ნახეთ, პარლამენტის წევრმა უნდა ამუშაოს ყველა ვალდებულების კონი კომპანია იქნება, ეს საჯარო სტრუქტურა იქნება, იმისთვის რომ დისკომფორტულად არიცხოვროს მოქალაქეები. ნებისმიერ სხვა მიმართულებით რომ რეკლამა დავრუნდები ძალიან მალე რეკლამის შემდეგ. თელშემცოდნას, გამოცდილებას, პროფესიონალიზმს და საერთაშორისო კავშირებს გამოვიყენებ იმისათვის, რომ ჩვენი სამშობლო გახდეს წარმატებული სახელმწიფო. მე და ჩემს გუნდს გვჭირდება მხოლოდ თქვენი მხარდაჭერა. აირჩიე ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა შემოხაზე ნომერ 3. ფული გჭირდება? სისილუნჯი სესხი ონლაინ. დაზოგეთ დრო და ფული. სასკოლო წიგნები ადგილზე მიტანით მთელი საქართველოს მასშტაბით. books4u.gr. შეიძინეთ კომფორტულად. აშენი. გარემოდე. Вот смущение.
შეიქმენი საოცნებო სივრცე. ბრიკორამა, ფრანგული სარემონტო ჰიპერმარკეტი საქართველოში. როცა რაიმე მტკივა, ჭირდება ტკივილ გამართლება. კომტონს როცა მობილური ვარ, მოძრაობ, ვაკვირდები, ვეცნობი, ვაფიქსირებ მომენტებს, რომლების გადრებაც რჩება. მერე ვუყურე, კომტონს ფერები, სიმკვეთრე, ხარისხი და ის რომ განძლია, ბევრს იტევს და სწრაფზე სწრაფია. ეს Google-ის პროექტია. შეიძინეთ მაქსის ოფისებში General Mobile-ი, უახლესი 4.5G smartphone-ები თვეში 36 ლარად და მიიღეთ 1 წელი ინტერნეტი საჩუქრად. დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, ჩვენ გვაქვს დებატები ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებთან. ბატონო ზაზა, მოდით ასეთ კითხვას დაგისვათ და დაახლოებით იგივეს შემდეგ ყველა სტუმარს. რაღაცა თითქოს ცუდად ვიხსენიებ მაჟორიტარების კანდიდატებს, მაგრამ შეფთაბეჭდილებას გეტყვით. სინამდვილეში რეალურად არის საკმაოდ დიდი პოლიტიკური ვნებათაღელვა ქვეყანაში, აი მაგალითად თქვენი პოლიტიკური ძალების დაპირისპირება ერთმანეთთან, მაგალითად ფორუმის და ბიძინა ივანიშვილის დაპირისპირება ბოლო დღეების, იგივე თავისუფალი დემოკრატების დაპირისპირება ბიძინა ივანიშვილთან და აბსოლუტურად სხვა პოლიტიკური დღესწესრიგია და დებატები აბსოლუტურად სხვა თემებზეა ამ ქვეყანაში და მაჟორიტარები თითქოს ხართ რაღაცა კონტექსტიდან ამოგლედილი, დადიხართ ხოლმე თქვენი უბნის პრობლემებზე საუბრობთ. ეს ჩემი შთაბეჭდილება, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ გააბათილოთ. არის თუ არა ჩართული დიდი პოლიტიკა თუნდაც თქვენს ლოკალურ არეალში და პოლიტიკური პროცესები? მოდით ესე ვთქვათ რა. ის რაც თქვენ შეაფასეთ როგორც გლობალური პოლიტიკა, ეს აინტერესებს იმ ჟურნალისტს, რომელიც კითხავს უსვამს ამათი რესპონდენტს. ჩვენ როცა მივდივართ მოქალაქეებთან, მათი დიდი პოლიტიკა არის ის ყოფითი პრობლემები, ყოფითი და დაწყებული უფრო მასშტაბური პრობლემებით გარდაზებული, რომელიც მათ აქვს. მაგალითად, ყოფთ მაგალითად ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების მარადიული დაპირისპირება და დაშინება იმით, რომ აი ნაციონალები დაბრუნდებიან მოძალდე ხელისუფლება და პირიქით მერე ნაციონალების ბრალდებები ქართული ოცნების მიმართ, რაც ვიცით ყველამ, ხო? აი ეს თემები მონაწილეობს ნაციონალები თუ სადმე აპირებდნენ დაბრუნებას, მოსულიყო აქ მათი კანდიდატი და შემოსულიყო დებატებში და ეთქვა სად აპირებენ დაბრუნებას. ეს ერთი. მეორე საკითხი რა, ვერ იქნება მარადიულად ამ ქვეყნის დღესწესრიგი, მათ შორის ნებათ პოლიტიკური ჩვენსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის დაპირისპირება. ამ ქვეყანაში ნაციონალურ მოძრაობას თითქოს ეს რაღაცა ხელსაყრელია. არა, ასე შეიძლება ვიღაცა ქმნის ამგვარ ილუზიას, რომ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან ჩვენ რაიმე გვაქვს, ასე ვთქვათ, ისეთი რაც მათ ნაციონალურ მოძრაობას გამოუტანა განაჩენი 1 ოქტომბრის მოსახლეობამ. სამართლიანობასთან დაკავშირებული საკითხი იქნა ხსენები და სამართლიანობის აღდგენის პროცესი არის დაწყებული და მიმდინარე და ეხლა ნიურნბერგის პროცესის დასრულებაც კი არ არის ჯერ გამოცხადებული. იცით, რომ აი რამდენიმე დღის წინ მოხდა ერთ-ერთი სანიტარის გასამართლება ნიურნბერგის პროცესის, ასე ვთქვათ, თან დაკავშირებული პროცესი. ხადი, არა. მერასგეუნებით გეტყვი. მეგეუნებით იმას, რომ არა, ნახეთ, 4 წელიწადში ძალიან ეფექტურად დაიწყო პროცესი სამართლიანობის აღდგენის, მიმდინარეობს ეს პროცესი. ჩვენ ხედავთ ნაციონალურ მოძრაობის ყოფილ ლიდერებს, ადარიან სოგნის, არ ყველას თანაუგზნობ. ადამიანურად კი ნახეთ, დავამთავრებ და ეხლა გვენდეთ ცოტა ხანი ზაზა. ნახეთ, ფრაზას დავამთავრებ. ნახეთ, რას ვამბობ, ადამიანურად არავის ციხეში ყოფნა ჩვენ არ გვიხარია, არ კაცი ჭამიები, არავის ექსორიაში ყოფნა არ გვიხარია, მაგრამ ეს არის განაჩენი, რომელიც არის კონკრეტული პოლიტიკური სამართლებრივი გადაწყვეტილების შედეგად გამოტანილი მოსახლეობის მიერ. ეს ერთი. მეორე, არავის არ უთქვამს, რომ წერტილი დაესო სამართლიანობის აღდგენის პროცესს, იმიტომ რომ სამართლებრივი სახელმწიფო გვჭირდება. ნებისმიერი ჩინოსანი მოქმედი თუ ყოფილი უნდა იყოს სამართლებრივი პასუხისმგებლობის. ანუ როგორც ეს არის თქვენი ყველაზე სუსტი მხარე 20 წლის. არა, ვერ გეტყვით ასე, იმიტომ რომ ნაციონალურ ამომრჩეველთან საუბრობთ. ჩვენ ხედავთ გადაწყვეტილებებს. თვითონ გააკეთეთ ამაზე აქცენტი და ამიტომ ჩვენ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს ხედავთ მიღებულს ცალკე პიროვნებთან მიმართებაში. ამიტომაც მე ვამბობ, რომ პროცესი არის დაწყებული, არავის ფეხებზე არ გადაუდია, არავის თვალი არ დაუხუჭავს დანაშაულებებზე, ეს პროცესი გრძელდება, ეს ერთი. მეორე საკითხი რა, არ მოვაწყინოთ საზოგადოება მუდმივად ძიძგილაობით და გლადიატორული ომებით სხვადასხვა პოლიტიკურ თემებზე რა. მოსახლეობას აქვს კონკრეტული დაკვეთა. დიახ, ის რომ აძლევს მანდატს
და ირჩევს პარლამენტის წევრად, მისგან ელის ყურადღებას, ხარდაჭერას და ასე შემდეგ. და პარლამენტის წევრის სამე მიტანე კი არ არის მხოლოდ ამოცანა. პარლამენტის წევრი უნდა შეაღოს ყველა კარი, ყველა სტრუქტურა, მანამდე არ უნდა მოასვენოს და უნდა შეაწუხოს, სანამ დიახ ლოკალურად რომ მიგვაჩნია ისეთი პრობლემები და გაგრძელებული დიდი პრობლემები არ მოუგვარებს მოქალაქეს. ამას ელის მოსახლეობა კონტექსტიდან ამოგლეჯილად ხო არ მიმდინარეობს მაჟორიტარების კამპანიები და თუნდაც დებატები. თქვენ ყველანი პოლიტიკურ ძალებს წარმოადგენთ, ხო, კონკრეტულს და ალბათ პოლიტიკურ დებატებში შესვლაც არ არის ურიგო. არა, გარკვეულწილად ეს ასე შეიძლება ჩანდეს, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ლოკალურ სივრცეშიც ამ თემებზე რომ წავიდეს ლაპარაკი, მე აბსოლუტურად აი ამ შემთხვევაში მე ბატონსაც ვეთანხმები, ეს მეტწილად სიმართლე გითხრათ, მაგ დებატების არსი თუ დააკვირდებით, არა სახელმწიფოებრივი, არამედ რაღაც პიროვნულ საკითხებს ეხება. რაც შეეხება ქართულ ოცნებას და ბატონ ბიზნესის და ბიზნაივანიშვილის ახლა წამოწყებულ საკითხებს, რომ მე მაგალითად პირადად ჩემი სიმპათია მაქვს ბატონ ბიზნესს. დიდი დისკუსია იყო გუშინ ბიზნაივანიშვილი და ჩემი პარტიის ერთ-ერთი წევრი იყო. ლიდერებს შორის მაგალითად ბიზნაივანიშვილი არ განვიხილავდი ამ გადაცემაში, რომ არ ატარებდეს ის ოცნების საარჩევნო კამპანიას ოფიციალურად გაცხადებულია ის და უთმებს დროს მაგალითად ფორუმის კრიტიკას. ეს თემები არ მონაწილეობს ხოლმე. ბიზნაივანიშვილი ამ ვითარებაში რომ აღმოჩნდა რომ მას თავის მართლება უწევს. ამაში დამნაშავე არის ქართული ოცნება. თავის მართლება ის რასაც აკეთებს. გარკვეულწილად თავის მართლება, იმიტომ რომ ბატონი თავდასხმას. ეხლა ვეკითხე, ბატონ ბიზნაივანიშვილს ისეთი გარემო და ისეთი სიტუაცია შეექმნა, რომ მას ასეთი გარემო შეექმნა. იმიტომ რომ მე 2013 წელს ვთქვი, რომ ბატონ ბიზნაივანიშვილს თუ მოუწია თავის მართლების რეჟიმში გადასვლა, მეთქი ჩათვალეთ, რომ იქიდან ქართული ოცნების რეიტინგი წავაქცევა. რაში იმართლებს თავს უგაცრავად? რაში იმართლებს თავს, იმიტომ რომ პრობლემებია, ეკონომიკური თუ ასე შემდეგ უამრავი და თქვენ შეგიძლიათ საზოგადოებას. წინსვლა არა გვაქვს ბატონო თემურა. წინსვლა გვაქვს, მაგრამ რა არის, იცით? წინსვლა გვაქვს ნაციონალურ მოძრაობასთან შედარებით, მაგრამ ჩვენ შეგვეძლო ყოფილიყავით აქ. ნაციონალურ მოძრაობას იყო ვალების ეკონომიკა. ნაციონალურ მოძრაობას ეკონომიკა არ ქონდა. მე გეტყვით. ბატონო ვალების ეკონომიკა. ეს გვაქვს ინვესტიციების ეკონომიკა. გეტყვით. დიდი განსხვავება. არა, ჩვენ საგარეო ვალიც ძალიან დიდი გვაქვს შემოკარგო და ძალიან კარგი. მცირდება ყოველწლიურად ბატონო. ძალიან კარგი. თქვენ იცით საგარეო თუ ასე შემდეგ ვაჭრობის ბალანსი და შემდეგ როგორ იცვლება რეალურად იმ წლებთან შედარება? შორს წავგვიყვანს, იმიტომ რომ ეს არის პოზიტიური ცვლილებები მათ შორის ვალის ნაცვლად. მაგრამ მე ვამბობ, რომ ეს არის ზღვაში წვეთი იმასთან შედარებით, რისი გაკეთება შეიძლება მეტად განსხვავებას ხედავთ? მე ვხედავ, რომ თქვენ ხართ გონიერი ადამიანი და დამეთანხმებით იმაში ნამდვილად, რომ 4 წელიც არის ზღვაში წვეთი დიდი და ისტორიული. მე ვამბობ, შოკირებული ეკონომიკის შოკიდან გამოყვანის ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, ძალიან ბევრი რამე გაკეთდა და გაგრძელდება. ეს მაგრამეილეთ რა დიდი ბოთ. მე ვამბობ იმას, რა ძალიან კარგად ვიცი, რისი გაკეთება შეიძლება 4 წელიწადში და მე ამას ვამბობ. იმიტომ რომ თუ გნებათ უამრავი სხვა გასაბუთებული რისი გაკეთება შეიძლება და ამ დროში. ისე რომ ძალიან დიდ ბოდიშს შეხდი იმ სამართლებრივ აღდგენას. მე დავიჯერებდი მაშინ რომ არ დამენახა რომ ადამიანები რომლებიც დანაშაულში ბრალდებულები იყვნენ რომ ქართულ ოცნებას არ დაეწინაურებინა. პროკურატურაში სახმერო შევა, რომელიც ერთი დღის გასარჩევია, ისევ იმ ადამიანს აბარებენ რომელიც ამ საქმეშია დამნაშავე. ეს ყველამ ვიცი, დიდ ბოდიშს შეხდი. საზოგადოება მისცეს. ამის შემდეგ ვეღარ დავიჯერებ მე იმას რომ აქ ვინმე სამართლებრივ აღდგენა უნდა. ისეთი საგმერებით რომ კონკრეტულად მოთავეებთან რეჟიმის შექმნელებთან მიმართებაში არსებობს ჯავრი. ჩვენი საუბარი ამას არ უშველის გეუბნებით საზოგადოებრივ წინვალს აი დღეს მომხდარ დანაშაულებებზე არ გეუბნებით. მე გეუბნებით საკითხებზე რომელიც სახეზედებს. კიცებულებები არსებობს, მაგრამ პროკურატურა არ იძიებს. მაშინ მოდი მე მაშინ მოგიწოდეთ ბატონ თემურ. კონკრეტულად თქვენ ხა ახსენეთ კონკრეტული საქმეები, кейსებს ასე ზედაპირ თანამედროვე ენაზე, ხომ? მოდი ავიღოთ რა, ვინ ადებს ხელს, ვინ ფარველობს, ვიცეთ ამას ხელობა. გავარკვიოთ, თავაზობთ. რაღა, კაი. თავაზობთ. კარგი, რა ბატონო. ჩემ პარტიაშია. არა, გია, მაბატია. ჩემ პარტიაშია ათეულობით ზოგადი საუბარი. არა, ბატონო. ჩემ პარტიაშია ათეულობით ადამიანი, რომელთა საქმეები პრემიერ-მინისტრთან აქვს შეტანილი. როგორ გეკადრებს? ამიტომ კარგი, რომ მას საქმეებია როგორ ახლოს აქვს. ეს თქვენ საწინააღმდეგო. არც გატოკებულა, ძაო, არც გატოკებულა მილიონი. თქვენ იცით ისიც, რომ უამრავ საკითხთან მიმართებაში არის დამდგარი, გადასინჯულია მასაჯულება, დაბრუნებულია ქონება, მიღებული განსხვავებული გადაწყვეტილებებს ბატონოზაზე ჩვენ ხო ვთქვით საზოგადოებამ იცის რაზეც ვლაპარაკობთ აქედან გამომდინარე ის არჩევნებს და რომ აღშენებს რომ მივა აუცილებლად მიხვდება ჩვენ შორის ვინ იყო მართალი და ვინ არა ის ამ თემას ცხადია მე პირიქით მე როგორც მოსურნე იმის არა ჰიპოთეკარების თემა ეხა არ ეს არის მეორე საკითხი ჰიპოთეკარების თემა რომელიც ელემენტარული ბოდიშს ხიქი მაპატიო აა ჩემი დრო მიდის და არა ძალეთ მე ფიბრულა სიტყვას უბრალოდ მე მგონი უკვე დრო მოვიდა რა სხვებს გადაცეს მე არა მე მის თქმა მინდოდა რომ ეხლა რეალურად საკუთრივ სატელევიზიო სივრცეში ფაქტიურად უკვე გამოვიდა რომ
ყველაფრიდან ამოვარდა, საქმეზე აღარავინ აღარ ლაპარაკობს და საქმიდან ამოგდება პირველ რიგში, მე რომ ვკითხოთ, ნაციონალურ მოძრაობას ჭირდება რომ თემები, იმიტომ რომ სათქმელი იმათ საქმეებზე არ აქვთ. იმათ აქვთ სათქმელი მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა პიროვნული შენის ხარ. მე სწორედაც რომ არ მინდა რომ საქმეები დანამართო, იმიტომ რომ ჩვენ ჟურნალისტიკაში თავარი განხილვის თემებია ვინ ვის დედა შეაგინა, მაგრამ ვინ რა გააკეთა, რისი გააკეთება შეუძლია. აქედან გამომდინარე, რამოდენიმე პოლიტიკოსი, რომელიც ამ საქმეს ერთმანეთში არჩევს და ჩვენი მოწოდებაც იყო, კარგი იქნება, რომ ეს თემა დაიხურეს და სადღაც დახურულ სივრცეში გაგრძელდეს, იმიტომ რომ ვილაპარაკოთ რა უნდა გავაკეთოთ. მოსახლეობა ჭირდება ვიცოდეთ, თვალ როგორ იცხოვებს, რითი სად იმუშავებს, რა ხელფასი ექნება და ოჯახს რითი შეინახავს. და მთელი ჩემი პროგრამა, ეროვნული ფორუმის პროგრამა, სწორედ მაგაზე აგებს. თქვენ ცნობ ეროვნული ფორუმი ყველაზე კარგი პროგრამა დადო. აბსოლუტურად ყველა მუხლი და ყველა თავი, ანუ ჩვენ შევქმნით მეტრი, რომლის შემდეგაც პოლიტიკურმა პარტიებმა დაიწყეს ეგრეთ წოდებული კონცეფციებიდან პროგრამებზე გადასვლა. მადლობა, მოდით ბატონ ამას ვკითხოთ, ბატონ ამას. ბრენდების ექსპერტებს, ბრენდების ომია. ნებისმიერი. ახლა უნდა ვთქვათ ეგრე. ჩვენსაც ვაქებთ ყველა. არა, გორგალოთ, საერთაშორისო ექსპერტების დონეზე შეფასებული და შეგიძლიათ ნახოთ აგერ. აი ბატონმა გია მახსენა ბრენდებთან ახლო შეკითხო, შეიძლება კონკრეტულ კანდიდატთან არაო და თქვენ რა გიწოთ ბრენდების ბრძოლაში იგიწოთ მონაწილეობა თქვენს ნაძალადებში თუ აბსოლუტურად კონტექსტიდან ზოგად პოლიტიკური კონტექსტიდან ამოგლეჯილია ეს კამპანია თქვენ ეს აქტიური პარტიული სახე მე მგონი არ ხართ მე როგორც მახსოვს არა აქტიური პარტიული სახე და თქვენ როგორ უყურებთ ამბავს რა თქმა უნდა თქვენ ცხარე დაპირისპირება გაქვთ თქვენს პარტიას ხო მართო გულს რა თქმა უნდა გვაქვს სერიოზული საკითხები იგივე ну гахмаურებული კაბელების საქმე და ну ამ საკითხზე სახალხო დამცველმაც დადო თავისი დასკვნა რომ ეს ადამიანები სრულიად უდანაშაულოდ იხდიან სასჯელს და ჩვენ ყოველთვის ვაფიქსირებთ და ყოველთვის დავაფიქსირებთ იმ პოზიციას რომ სამშობლოს სიყვარულისთვის ადამიანები სასჯელს არ უნდა იხდიდნენ პირიქით მათი წახალისება უნდა ხდებოდეს რა თქმა უნდა აქ ყველა თანხმდებით იმაში ყოველ შემთხვევაში უმრავლესი პარტიები და მათი წარმომადგენლები თანხმდებით რომ ეს არის პოლიტიკური სუფთა პოლიტიკურ წრილში გადატანილი საკითხი და ეს სცილდება სამართლებრივ ჩარჩოებს იყო აქ საუბარი კოჰაბიტაციაზე სამართლიანობის აღდგენაზე და დამეთანხმებიან ალბათ აქ წარმომადგენელი ჩვენი მეგობრები და სტუმრები გადაცემის რომ ბევრი ჩინოვნიკი რომელსაც ალბათ კან რომლებიც კანონის ძალით უნდა გასამართლებული იყვნენ, გამიუხედავთ იმ ყველაფრისა, ხედავთ მათ პირიქით დაწინაურებულებს და ახალ ეტაპზე გადასულებს, გარკვეული კარიერული წინსვლაც მოხდა მათი. რაც შეეხება ბრენდების დაპირისპირებას, ეს ახალი ტერმინია, მე მგონი საერთოდ. კაბოტონის ავტორობით, ხო? ბრენდების დაპირისპირება ჩემი, მაგრამ ბრენდი ამ საარჩევნო დისკუსიაში შემოიტანა ბატონმა გია. ეს ექსკლუზიურად ესეთ ეს გასაგებია. რა თქმა უნდა, ეს იგრძნობა, ეს იგრძნობა 19 ოლქშიც, ეს იგრძნობა სხვა ოლქებშიც და ამას ვერ გავექცევით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგან ვარ ჩვენი პარტიის წარმომადგენელი. პარტიას აძლევენ ხმას როგორც ფიქრობ თუ პიროვნებას? ну вот гачния кандидат за партию гачния кандидат, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პიროვნული ფაქტორი საქართველოსში ჯერ არ გაუქმებულა და ალბათ არც გაუქმდება ადამიანებს, რა თქმა უნდა, ვიყალიბდება პიროვნებების მიმართ ჩვენი სიმპათიები თუ ანტიპათიები და მე რე ვჯელობთ ამის მიხედვით. რა თქმა უნდა, ბრენდ თავისუფალ დემოკრატებს ყავს თავისი მხარდამჭერი, მაგრამ ამავდროულად მე როგორც ავტომატურად არ გადმოდის ეს ხარდაჭერა თქვენზე. კარგი, ბატონ გიას დაუსავი გივე კითხვას, ეს არის ბრენდების ომი თუ პიროვნებების? არა, მე პირდაპირ მიმართავ შემოხაზო 19, მეტი არაფერს არ მიმართავ. მეორე ტურში ვემდებ შეუთახვდე ერთი მეგობრებს, რომ მე თუ მომიწია გასვლა მე მომეცით ხმა. პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ სერიოზულად ყველაზე დიდი შანსი ალბათ იქნება მეორე ტური. და მე იგრო ფიქრობ, არ ვიცი ხა, ყველა სხვა თავში მომატიკა. თქვენ მრეწველთა პარტიის სიით იყრით, კი არა და მრეწველების სიით. მრეწველები, თოფაზე მრეწველები, ჩვენი საშუალო ბლოკი. თუმცა სრულიად ახალბედა ხართ, ხო, ამ გაერთიანებაში და არ ხართ რაღაცნაირად იდენტიფიცირებული მრეწველებთან. არა, ეს შემთხვევაში თქვენ შემთხვევაში ძალიან საინტერესო, ვისი სახელით ლაპარაკობთ? მრეწველების სახელით თუ თქვენი სახელით? გააჩნია თუ არის მრეწველობაზე ლაპარაკი, გოგითოფაძე ან ნურაბყემალაძე ან ზუიაჩიტიშვილი ლაპარაკობენ. თუ ჩვეულებ რომ ადამიანებთან ამ ურთიერთობა და მათ ვარამზე არის ლაპარაკი, მაგაზე კარგად მე არავინ არ იცის რომ მე შემიძლია რომ ურთიერთობა ნებისმიერ, აი ძალიან ბევრ ადამიანთან მაქვს შეხვედრა რა.
ისეთი ჩვეულებრივი გურწფერი ლაპარაკი მიდის, რომ მიდი და აქ ვარ და დაგიდგებით გვერდზე და ხო არ მოგვატყუებ შენ, ბოლო კითხვა მაინც ეს არის და აღარ ვიცი რა უთხრა, რომ ხო რა თქვა, კი მოგატყუებთ მე, არა ხო ვერ მოვატყუებ, მეუბნები რომ არ მოგატყუებთ ხალხო და იმასაც ვერ დაკვირდებით, ზაზას კი ვკითხე, რომ როგორ დაპირდეს სამუშაო ადგილები, ზაზა? მე ვიყიდე პასუხო ამაზე. ხო, მესმის, მაგრამ რო დაპირდით რა? მესმის, მაგრამ რო დაპირდით და მიეცით სამუშაო ადგილები? მე გეტყვით, მოდი. შენ დაკიდებული ხო არ არის? როგორ დაპირდები შენ მოგეულოს, შენ მითხო, მაგას გეუნები. მე რო შემეძლოს და რა თქვა, გოგი რო ვიცოდე, ხო, გოგი და ზურა, გოგი თოფაძე და ზურა პრემალაძე აშენებენ რაღაცას, ხო? და არის რაღაცეები. პირადად ხო არ უნდა აშენონ? არა, არა. ვიცით როგორ არის შემოგეულოს ჩემი თავი, რომ პარტია თავაზობს ამას, ხო? პარტიის მხრიდან, რომ ჩვენ ვაპირებთ რაღაცის შენებლობას და ჩვენ თუ მოვედით ხელისუფლებაში, უფრო გაგვიადვილდება ამის გატანა და აშენება და მე დაგასახმები. ანუ თქვენი პარტია ამას არ თავაზობს. როგორ თავაზობთ, მაგრამ მე გია კორკოტაშვილი ვერ დავპირდები იმას ხო, იმიტომ რომ მე პასუხის გებლობა ხო მაქვს ჩემო ნინო, მე ამ ადამიანს. ანუ თქვენ აბსოლუტურად არ გრძნობთ თავს იმ გუნდის წევრად. შუბ ძარ გაწყვეტილად არ მინდა მე მივიდე როგორც ნახევარი, რასაც ბატონიცებული ლაპარაკობს და ბრძანებს, რომ რამ ყველა ადამიანი თავის კეკლუცობს, მაგრამ მე დედა არ წაგინებელი ხალხისგან და სწორია ეს ურთიერთობები? არ არის სწორია რა. შენ ის უნდა უთხრა რაცა გაკეთე და იმით უნდა ეკეკლუცო ვინც ახარ და როგორც ახარ, თორე ის აკეკლუცოც არ არის, გიცნობე ბოლო-ბოლო ვინც ახარ, ხო? და მაგიტო მოგცემენ ხმას და ეხლა შენ რაცა როიცგაქ ის უნდა დაპირდე რა. ვიცით ხა შენ ეხა პარტიის სახელ რო დაპირდა ოცნება ამდენ სამუშაო ადგილებს რა მისანინო? რა გამოვიდა რეიტინგი დაეგდო კაციშვილი არ აღარჯერა მარტო. ფრაზებია უკვე. არა, ბოლოს კიდე თვითონ. ხო, არა, რაჭი მაშინ ამას სამშვიდობო რეპლიკა მიცა, ანუ როდესაც პირდებით თქვენ რაიმე ზოლდაპირებებს ხო გახსენებენ? ნახეთ, თუ კი სამუშაო ადგილებზე საუბრობთ, ნახეთ როგორი დაპირებაა იმ 45000 და როგორი კრიბება ეს 200000 საბოლოო ჯამში, ხო? რა დაპირებაც არის. სხვა შეიძლება ძალიან მაგარი პროგრამა გვაქვს ჩვენც და კარგია, როცა პროგრამებზე საუბარი მიმდინარეობს. ეს აინტერესებს. სიახლეა. ხო. ეს 45000 ადგილი არის. არა, ნახეთ, მე ვამბობ, იკრიბება ეს ადგილები. საიდან მოგვაქვს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც გები გეთანხმებით, სულის კვეთებას ვეთანხმებით თქვენი ნათქვამის, რომ როდესაც მიდიხარ და იწებ ნებისმიერ საკითხზე საუბარს, იქნება ეს დასაქმება თუ წვრილი საკითხი თუ მსხვილი საკითხი, ამას საფუძველი უნდა მოაყოლოს. არა, შეკრიბე კონკრეტულად 45000 ადგილის თვალსაზრისით. ეხა მე გეტყვით რა, გადავალ ამ ნაწილს. 200000 დაპირება, მაგრამ ნახეთ რას ზაზე ამახვილებს. 200000 აღარ ცხოვრობს საქართველოს ჩვენ. არა, არა, არა. როგორ არ ცხოვრობს? 200000 ნაძალადევში ცხოვრობს, მინდა იცოდეთ. ჩემი კაცი აღარ ცხოვრობს. კლიანად ნაძალადევში, ანუ სამივე ოლქში. დაჭერება ლოგიურწლობას ვეთანხმებს. კი, ჯამში 200000-მდე მაცხოვრებელი ყავს ნაძალადევის რაიონის კლიანობაში. ეხა ნახეთ, ნახეთ. როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ 200000 დასაქმების ადგილზე და რა არის სიახლე? ჩვენ არ ვაპარაკობთ აღარ შალ ციფრებზე რა. საიდან მოგვაქვს ეს დასაქმების ადგილები? გვაქვს გაშლილი და თითოეული პუნქტი, თითოეული საკითხი არის დაათვლილი, გაანალიზებული და შეთავაზებული ამის შედეგად. ეხლა რა შეიძლება თემას? ჩვენ დასასრულს დავიდეთ, დავასრულეთ რა. ეხლა აი რა შეიძლება თემას? რა შეიძლება თემას? წეღამ თქვი რომ ვიწყებ თბილისის ზღვის პოტენციალის გამოყენებას. 271 ჰექტარზე უკვე ხელმოწერილია დოკუმენტი, სადაც ახალი გასვენებელი ქალაქი შენდება. ნახეთ, ვიწყებ ბოლო კითხვას რო დაგისვათ იქილაპარაკოთ. ანუ ნახეთ, თუკი შეკავარი დაპირება, თავი არის შეკითხვა, მე მაქვს პასუხი. ამას პარლამენტი არ ჭირდება, ამას ხუბი გააკეთებენ და ისედაც გაშენდება. საპარლამენტო გუნდთან ერთად. დავასრულოთ ჩვენ ამ თავარი დაპირება, ბატონო რამაც. ამ სადიდნენ აქამდე ბატონო თემურ, ეს ნიჰილისტური მიდგომა არ გონიოს. არა, არა, ეს მაინც გაკეთება თუ ქვეყანა სწორად მიდის, ისე რომ ბაბაში ამ ფრაზებში რა არის რას ნიშნავს? სწორედაც რომ იმ პროგრამით რომელიც თქვენ გაქვთ ეს ვერ მოხდება სწრაფად. ეს პროგრამა, ეს პროგრამა რომელიც ბატონო პრემიერმა წარადგინა საზოგადოებაში არის რაღაცები თავის თავის. არ მე იმას ვამბობ რომ როდესაც სახელმწიფოში საფრთხეები არ დგას იქ ეკონომიკა რაღაცებს ვითარდება, მაგრამ ის ანუ როგორც მილი რომ წარმოიდგინოთ, რა შეიძლება მილი იყოს სამხელა, შეიძლება იმყოლა რა სიჩქარით და როგორი ტემპებით მის. ჩვენ გვაკლია ტემპები, სიჩქარე და ასე შემდეგ. კი ბატონო, ბოლო ფაზაში ვიტყვი. მთავარი დაპირება რა არის? დაახლოებით 9:00 წუთი, ბატონო რამას გისმენთ თქვენი მთავარი დაპირება რა არის? 9:00 წუთი ძალიან ცირია, შევეცდები, ჩავეტიო. ჩემი მთავარი დაპირება ჩემი ამორჩევლის მიმართ და თემქელების მიმართ არის ის, რომ
მე რამაზ გრიგალაშვილი ვაძლევ პირობას ნებისმიერ თემხელს, რომ მე ვიქნები მათი ხმა საქართველოს პარლამენტში ჩემი არჩევის შემთხვევაში. რომ ჩემი ნახვა არ გაუჭირდება არც ერთ თემხელს, როგორც არ გაჭირვებიათ აქამდე, მე ვიქნები შუამავალი ნებისმიერ ორგანიზაციასთან, ნებისმიერ სტრუქტურასთან და მე გავიღებ მაქსიმუმს იმისთვის, რომ შევასრულო თითოეული სიტყვა, რომელსაც მე წინა საარჩევნო კამპანიის წარმოების დროს მათ ვეტყვი. თემხელებმა და სანზონელებმა ნახესო თურმე მცირე ანუ ორ წელიწადში შეიძლება დიდი პროექტების დაწყება, ჩვენ დავიწყეთ ჩარგლის და გუდამაღლის ქუჩის, აი არტერია თემხისთვის ხალხო. Და წლების მანძილზე მხოლოდ ილატკებოდა და აი სულმალე დასრულდება და თურმე შეიძლება ამის გაკეთება. თემხელებმა და სანზონელებმა ნახესო თურმე ავტოსადგომად ქსეულის კვერების ფუნქციის დაბრუნება, განათებადი ბავშვების ჟრიანული შესაძლებელია და ეს გავაკეთეთ. 35-ზე მეტი სტადიონი აღვადგინეთ, იწყება აუზის მშენებლობა, სპორტკომპლექსი არასდროს არ ქონია თემქას და იქნება ორი აუზი და ასე თქვა სპორტული დარბაზებით. ჩვენ ვიწყებთ თემქის ხევის ადგილზე დიდი სახალხო პარკის მშენებლობას, რომელიც დასასვენებელ ადგილთან ერთად იქნება ძალიან დიდი შესაძლებლობა მცირე ბიზნესის დაწყების. ზღვის პროექტი გითხარით, უამრავი მიმართულებით ჩვენ ვაპირებთ ძალიან დიდი სამუშაოების ჩატარებას და რაც თავარია, მე მოქალაქესთან, თემქელთან, სანზონელთან მივდივარ უკვე გაკეთებული საქმეები და კარგად გააზრებული დაპირებები, იმიტომ რომ მთელი ეს ორი წელი მე ვხედავდი რა ჭირდებოდა თემქელს, რა ჭირდებოდა სანზონელს. ბევრი რამის მოსწრება მოახერხეთ და ბევრი რამის კიდე მოასწრეთ მათთან თანამშრომლობით. მე მინდა ვთქვა, რომ ეს ყველაფერი არის პრინციპში ზღვაში წვეთი და არ საინტერესო, თუ მოსახლეობა თვითონ არ გამდიდრდა. საქართველოს მოსახლეობას ესაჭიროება სერიოზული ცვლილება საკუთარ ბიუჯეტში, საკუთარ ოჯახში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ინფრასტრუქტურას ყველაფერს აზრი აქვს, მაშინ ეს მოქალაქეს აქვს ფული და მას შეუძლია ეს ფული დახარჯოს. ანუ ეროვნული ფონდის პროგრამა სწორედ ეს არის გათვალისწინებული, მაგრამ მე მინდა ვთხოვო თემქის მოსახლეობას და აი ეს არის ჩემი თხოვნა. მე აქ კანდიდატები თვითონ მათ შესაძლებელია. მე პირო ესე იგი პიროვნულად არ ვითხოვ, რომ ეს 26 უნდა შემომიხაზონ მე. ერთ რამეს ვთხოვ, რომ არ მოტყუდნენ პირველი, მეორე შეხედონ თითოეული ადამიანის ჩვენთანგანის გავლით ცხოვრებას და რამდენად შეიძლება ამ ადამიანს ენდო, აი მისი ცხოვრება დაიდონ, რა უკეთებია და მართლა უკეთებია თუ არა და რამდენად წარმატებული პიროვნება იყო. მესამე, შევახსენო ჩერჩილის სიტყვები, რომ ესე იგი ცუდ ხელისუფლებას ირჩევენ კარგი ადამიანები, რომლებიც არჩევნებზე არ მიდიან. ვთხოვ ყველას მივიდეს არჩევნებზე. არჩევანი გააკეთოს კარგად დაფიქრებულმა და უბრალო დაპირებებს, რომლებიც შეიძლება ხვალ საგინებელი გაუხდეს, ნუაყვება და დაინახოს ამ ყველაფერში რა არის რეალური. მოსახლეობის მიმჯერა, ჩვენი მოსახლეობა უკვე ჭკვიანია, ხედავს პროგრამების შედარება შეუძლია, მათ შეკითხვები აქვთ ძალიან სწორი. და თვით მართლობა ჩემო კარგი ბატონგიას მოუსმენთ და დავასრულოთ გადაცემა. კარგი ხელისუფლების პირობებში. ბატონგია, თქვენ კი ბრძანეთ, რომ რაღაც ზედმეც არ პირდებით არაფერს, მაგრამ მაინც თავარი დაპირება მაინც გითხარით. რა ვიცი, მე გარდა იმისა, რაც უკვე გითხარით. ყველაფერში მილია დაკვირდეთ ჩემო ძვირფასებს. ჯერ არაფერს პირდებით. ჯერ არაფერს პირდებით. ხო და რა აზრია, აი ყველამ თავისი აზრი გამოხატა, ბრძანა რო ეს საზამთრო. ანუ არასერიოზულია თქვენი კოლეგების დაპირება? არ აღიქვამთ სერიოზულად ბატონიზას დაპირებას, ბატონი თემურის დაპირებას, ბატონი რამაზ დაპირებას? იცით რა არის ძნელი და დაპირება თვითონ ისეთი ფენომენი გახდა ამ საარჩევნოს წინ, რომ 70% არის კარგად შემოსვლის ზღაპრები ხოლმე. რა მე ხა შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ. რა ბატონზაზე თქვენ რო თქვათ მაჟორიტარი დეპუტატი არ გახდეთ, აოცნება არ განახორციელებს მაგას თემქაზე თქვენი არის. ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, ეს არის პრემიერთან შეთანხმებული, გუნდთან შეთანხმებული დაპირებები თემქისთვის და სანზონისთვის და ჩვენ ვაპირებთ გუნდთან ერთად მე პირადად განახორციელო ეს პროექტები. ჩვენ რო არიყოთ მაგასთან მაჟორი დეპუტატი, აოცნება არ განახორციელებს. ჩვენ სცენარის ასე, ჩვენ სცენარის ასე განვითარებაზე არ ვსაუბრობ. ის უკვე გინდათ ბატონო თემქელებო. ჩვენ საუბრობთ ბატონია. თემქელებო, ჩემო ძიფასაც საუბრობ. მე ხა იმიტომ ვიარო ტელევიზიიდან მოგმართავ და მაგ თუ გეფერებით. მე მოსაფერებელი ვინც ხარ, ყოველთვის მოგფერები ვარ. ეხლა დანარჩენს არაფერს არ მინდა, ერთადერთი ვეთანხმებ ბატონო თემურს ერთ რამეში, რომ და ყოველას აბსოლუტურად, რომ აუცილებლად მობძანდით არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა. იცით რა არის პოლიტიკური ფრაზა? ამ ცხოვრებამ უთქვენოთ არ ჩაიაროს. ის ჯვარი ატარეთ, რა თქვენის ატარებელია. ჩვენთან ერთად. აბარა. დიდი მადლობა. მე ბატონგიო, ვარ დარწმუნებული, რომ მოსახლეობა ქართულს იმას დაუჭერს ხარს და ერთი არაპოლიტიკური ფრაზა რამდენიმე საათში დგება ყოველს მინდა ღვთისმშობლის შობის დღესასწაული, მინდა თემქას სანზონას თბილისის სრულიად საქართველოს მიულოცოთ თქვენთან ერთად დიდი დღესასწაული და ამ პოზიტიურ ფრაზას აუცილებლად გეთანხმებით.
Ჩვენი სამშობლო დავრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ლევან ბერძენიშვილთან ერთად.